მოდისა ყარელო როგორც იქნა მოდი. აი ვერა კარგია. აუ კორციში ისეთი აგზნებული იყავი დედას ფიცავა რომ ცოტა შემწვა. რატო შეგწვა? რატო და ქართულს რო ცეკვავდით? ხალხი ამბობდა ისეს ორი ხანჯალი აქვს, ერთი გარედან და მეორე შიგნიდან. ხოდა მოდი ახლა ამ ხანჯლე. ვინ არის? პრივეთ. ო! აქ რა გინა გუჯა? მოდიში რა ის ტრანსპორტმა გამასწროდა. ხვალ მაინც უნდა მოვიდა და თქვენთან რო დავრჩე ხვალამდე და ხვალ წავა. მე გასაკეთებია გუჯა. მათემატიკაში ვამეცადინებდით ამ უნას. ბატონო გუჯა. ხო აგერ შენ ეს აგერ. არა, მოდი აქ ჩიტოთი გამოდი. ვიდი გუჯა იქით ვიდი. რა საჭე მოხოდი? რა მოხოდი კაცო? კარგად იყავ. ო გეხვეწები როგორ მოიფიქრე მათემატიკაში ვამეცადინებდიო. ქართულში რო ძაღლი იყო, ხო იცი რო დარბოდა? ეგ ვისი ძაღლი იყო? რა ძაღლი? არ დაგინახავს ქართულში ძაღლი რო დარბოდა? ძაღლი კი არა, ბიძაჩემი იყო და მთვრალი იყო. ბიძაშენი იყო? ხო. უი. მე კიდე ძლები დაუყარე. შეჭამა. რომელი ხარ? ხო მე ვარ ბექა გამიხეკარებ. ახო, რა გინდა? ორი წუთი შემომიშვი რა. რატო შემოგიშვი, რა გინდა? რაც ბიჭო საჩუქარი მაქვს. შენი მეურვეს ეს და მივარდო. ბიჭო, მე არ მიმერწმევია, ჯერ შე რა უნდა მიარდო. გადი, გადი. ბიჭო, ხო გახსოვს ეს დღეს პირველი გამიულს და პატარძას არ უნდა აცდეს. მე რა დამამიზნებინე. ვიტი ვახო შენ. გადი. აი, მოდი. ხა. ზემრებს. აა, თქვენ გენასვალეთ, ვრიტებო. საყობილხათ რამდენი ხანია გეძებს რა უნდა დაგლოცოთ ახლა მოდი მოდი უნდა დაგლოცო გენესვალე აი თქვენ ყანწით ხო დაგლოცეთ უკვე ქორწილში ბატონო გივი ა ყანწით დაგლოცოთ აი ყანწი არ გვინდა მაშინ რამე უფრო უზარმაზარი განსხვავებული რომ ყვითელი ავტობუსი არა ყვითელი ავტობუსი გორდა დალები თუ ვერ დახო სახში ხო წახვალ შენ შემოგევლე ბატონო მიბდაშით ამას ნახავ დიდი და მო დიდი და მო აო აი მოდიო ბიჭო ვიფიქრე პატარა კაცია ვირჩიე თამადა ხოლო ცოტას დალებს და მეტი რო დახჩება ურთიერთობისთვის და ვინ არის ეს ბოსაკაცი ეს საცნობელი კაცი რა თქოს ამას კაცი კაი მოდი რომელი ხარ ძი გამიღეგარები აუ ბიჭო ჩემო მოვიდა ჩ აი ბიცა გენაცვალა შენი ჭირიმე ჩემო ხო ხო ისი პირველი პირველი ბიჭი გვინდა. ბიჭი ჩვენი გვარის გამგზავრებელი. ვიცი, ბიძა, ვიცი, ბიძი, ვიცი, ვიცი, ვიცი. შემორდალო, შენი ჭირიმი, აბა შენიცი. პირველი გვინდა ბიჭი. ვიცი, ბიძი, ვიცი, ბიძი, მაცალე, მაცალე, თუ არ მაცალე, ბიძი. არ გამოვა ეგრე არაფერია. ო. აი რა, მოდი ჩემთან რა. მოიცა ვინ რეკავს. ბატონო. აი ბიძო მე ვარ მე აი შეგერატალო შენი ბიძია რავალე ჟამიერო ბიჭი ხომ გვინდა რომ რავალე აი ბიძი აი ბიძი კარგი ბიძი კარგი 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 გავიგე მიჯდება ტელეფონი და უნდა ხო შეგერატო გავთიშო ხა გავთიშე საერთოდ ეგ ტელეფონი რა ვინ არ ვიცი ბატონო მე ვარ ბიძო შენგენაცალო შენი ბიძი მაინც გახსენე ხო იცი ბიჭი პირველი და აბა შენი კი ბიძი კი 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 თუ აი ბიძი კაი კაი გასაკეთე რა აუთიშავ და გადავდე ფუაფში რა ო ძალიან დავიღალე უკვე მართლა გეუბნები რა დავწვეთ რა აი ძილი მინდა მეტი აი ბიძო გენაცალო მაინც შეგახსენე ხო იცი პირველი ბიჭი გვინდა შენი ჭირიმე შენგენაცვალოს შენი ბიჭი კი ვიცი ბიჭი ამ რავალე ჟამიერ აბა შენი ბიჭი პირველი ბიჭი მინდა აი ბიჭი აი აი ბიჭი აი აი რავალ მრავალე ჟამიერ კარგი ბიჭი კარგი კარგი ახო მე მოვიფიქრე ჩვენ პირველ შულს რა უნდა დავარქოთ რა უნდა დავარქოთ ყველა ყველა რატო იმიტომ რომ ყველა ესწრება ბავშვის ჩასახვას. აი ძალიან ლოგიკურია. ყველა. ყველა ბიჭი. გენერალოდ мама გენერალოდ. კარგი რა мама რა კარგი რა. პირველი ღამე მაგ შენ მაინც ბაცალე რა ის ვერ გავიგე. აი გოგო არ მყავდა შვილო და გოგო მყავს უკვე შენის აქეთ. შეგინიცვალე რა. შენი სიმინახა, შენ ახარ ჩემი ოჯახის ძირი. ფესვი. დიახ. კალორტი.
ყვავილი ბუტკომტრი ანა ყველაფერი ხარ შეგენაცვალე მე რა კარგი მამა რა გვაცალე რა შეიძლება რა შეიძლება ბიჭუი ხარ გერმანიც დაგკვდობე რა პატაშორის მამა შენი ჩემი მძახალი საუკეთესო პიროვნებაა რა არაჩვეულებრივი კაცია კეფოზე მივხვდი კეფაზე როგორ რა ვიცი მესამე სახელგზელოში თავი როჭაყო საცივში არ ამოუგვია და რასაც უყურებდი იქიდან გამოუწერდა მესამე ნაკეთია გასაყარებელი რა კარგი დიდი მადლობა მიგიჩი რა მადლობა კაცო რა მადლობა და რა დიდი მადლობა და რას მეხუწები ეხა მინდა მე ბედნიერება და ეხლა ვარ გაბედნიერებული აქ დავწვევი მე თქვენ არ შეგაწუხებ ჩემთვის ჩუმა წყარად ვიქნები აბა შეუმე აბა გეხვეწები პირველი აბა შეუ ის ხრინვა თუ დავიწყე ცოტა გავაღვიძე ცოტა კარგი რა ადექი რა კაცო რა ფიქს ვერ გავიგე მამა თქვენ გენაცვალეთ მამა ადექი რა გეხვეწები სადავდგე როგორ ვიცხარ ადექი და გადაწყვეტია ჩემი ხმაური აქ უყურებ ამას რა ხდება რა ხდება და შეხედე ნორმალურია შენ საწამოწოლილ ხარ ბიჭო რა გინდა ადექი რა გინდა გადინა ქალო შენ ნორმალური ხარ კაცო დაანებე ბავშვებს პირველი ღამის სიტკმობა ხო შეიძლება კაცო ბედნიერი ვარ მართალია ბედნიერი კიდე ადექი სხვა ადგილი არ არის სხვა ადგილი არ არის ადექი თავი დამანებე კაცო ვინახა შენ ნორმალური ხარ არ არის აქ ადგილი ესე რა დაჯექი რა გამომარ თავი დამანებე დააგძელეთ შვილო ეხლა თქვენ მე არ მომისმინოთ მიდით ხელს აღარ შეგიშლით. რა უკნახეთ ხა საწავიდეთ? საწავიდეთ, რა ვიცი, სადავიძინოთ მითხარი? სადავიძინოთ. აბაზანაში? აბაზანაში ბიძა ჩემი და ბიცოლა ჩემი არიან. სამზარეულოში? სამზარეულოში мама შენის თანამშრომლებს ძინავს. კაი რა. აივანზე ვარ ხო? აივანზე დეიდა ჩემია და ბიზა ჩემი ყავს კიდევ იგი თოკებზე გადაფენილი აშრობს. აბასა წავიდეთ. ტრაქში წავიდეთ თამუნა. ტრაქში ხო ისედაც ვართვა ხო? შიო, ტერესაციო. აი, როგორ ბიჭი. Thank you.